Ucha, batalha, xira, tá, stem, magra,
ძალიან დადებითი ბავშვია, კეთილშობილი, ძალიან მეგობრული. ყველას ურთიერთობაში კარგი და არაუკეთესი. სწავლის მხრივ ძახი, როგორ სწავლობს? სწავლის მხრივ ცოტა უჭირს. რამდენი ხანია სტიხაროსანი ხარ? 8 წელი. 8 წელი. კაცელი არის, რაც მავარტოზის და მავარტოზმა შემეყარა 8 წელს უკან. და იმიდან ხვდე მოტივარე. მავარტოზი წასული არის ერთი წელია. აქ მავარტოზი შემდეგ მოვიდა მავაკვირიკე, ერთი არის მავაკვირიკე, ფთის წყალობით მავაკვირიკე, სადაც შედავდივარ საკუთხებელში. ერთი 6 თვის უკან დამჭირდა სასწრაფო ოპერაცია 8 წელს, გამიკეთებდნენ ოპერაციას. და მავარტოზმა დამეხმარა რაღაც კიდე მავასთაურიკე იმ ცოტას ჩემთან ჩამოვიდა და გოჩი დამეთქა გაჭირების დროს და ამან უფრო შემაყარა ეკლესიასთან ურთიერთობა და ეკლესია. წყვის რჩევებს ის უფრო მასწავლის ცხოვრებაში წისფეს აი ცუდჩევა ის იყო ჩემი რომ ვერმა მითხრეს რომ შეიძლება შენები მაგრამ ისა გამიკეთებია რომ შევიძლო ჩემს როგორც შემეძლება გოჩი დავუკეთებ მაგ როშასწედი რა თქმა უნდა უკეთესობისკენ აი ჩემს ხორებას ჩემს მდგომარეობას ეს აღარ ვიფიქრებდი წასულზე ვიფიქრებდი უკეთესობისკენ აი ცოტა წინ წავიწეოდი რაღაც სამუშაოს დავიწყებდი რაღაც ოჯახს შექმნიდი რაც გადავხდა თავს იმას არ შეშდი იმას ავტოებდი ის რა ის წენას ვერ დავივიწყებ და ემიტო და მაგის შეცვლა არ გინდა რაც გამოიარე? არა და რატო? ეს მინდა რომ დარჩეს გულში თავის ფენტროს ვატარებ უმეტესად ეკლესიებში მონასტრებში სიარულს და ნუ მაინტერესებს რა ხდება იმ ქვეყნარ დაბელის მომავალში მინდა რომ ვიცოდე დათანხმდებოდით ერთი დღით სიკვდილზე რომ გაიგოთ რა ხდება გარდაცვალების შემდეგ? კი, დათანხმდებოდით. თუ გამაცოცხლდე მეორე დღეს. პირველ დღეს ვიმოგზაურებდი ჯოჯოხეთში, გავივლიდი რა ხდება მაინც და შემდეგ სამოთხეში. შეშინა თამზე გარეთა, ზევშინ შემოდი. თქვენობა არასდროს სამყაროს წარმოგონება ნამდვილად გავხსენებ თქვენ მოგონებას. შეიძლება ერთ-ერთი მწარე მოგონება მოგვიყვით. მწარე მოგონება ის არის ის იყო რომ შოვლემ და დაბამშილება ზოგი მოქციის. და არ უნდა და დედას რომ მე ექვსი შვილი ყოლოდ. შეყვარებული კავს. ყავდა. არა. და რატო დაშორდეს ერთმანეთ? აუბის გამო რაღაცა ისეთი სიტუაციის გამო რომ ჩხუბის გამო რა ჩხუბის და რამ გამოიწვია ჩხუბი? დალებამ ჩხუბი დალებს. ნუ ახლა მინდა რომ ჩვენ ბიზნესი, მცირე ბიზნესი დამოვიწყო. ადრე ფიქრობდი რომ მინდოდა სამდელოვას გავყოლოდიყავ. მინდოდა ვერი ყოფილიყავი მონასტერში წავსულიყავი და მინდოდა რომ ყოფილიყავი ხალხთან ისეთი მათ რომ უფრო სიყვარული და უფრო სოციალურად ხალაზივე. მე რომ გავიზარდი და ისა მივხვდი რომ მე იმას ვერ შევძლებდი რა ის რისის გამო და გავაკეთო რომ გადის მითხო რომ აზროვნებს ადამიანები და მითხო რომ ყალიბდება რა თქმა უნდა ეს დაბალი არ არის ძალიან რა თქმა უნდა დიდულად ვიყო რომ საშალო ებით რომ ვიყო აი მითხო რომ ქონდეს ჩემი ჩემი სული და მითხო რომ ქონდეს ჩემი საარსებო წყალი